პირველ სართულზე, მეორე სართულზე, მესამე სართულზე და მეოთხე სართულზე. უკაცრავად ძვირფასო, დღეს სამსახურში შენი მანქანით წავიდეთ, ჩემი მანქანით წავიდეთ თუ გზაში ვიყიდოთ რამე ახალი. იცი რა მომბეზრდა უკვე ეს მანქანები. აი უყურე, აი კი უცხოს მორიდება კი არა, კი ხა დაიცუ ესე იცის, დაიწყებს წუწუს, მერე რაღაცების გამოგონებას, დღეს სამსახურში მოდი კარეტით წავიდეთ და წარმოიდგინე აი ესე დღეს. შენ იცინე და ის ცხენები ჩამოვლენ არაბეთიდან და წავალთ ნოდარ. ბატონო პაატა, იმ კვირაში ბოლო ვადაა რომ თანხა შემოიტანო. სხვათა შორის, წინა კვირაში უკეთესად გამოგივიდათ მიცვალებულის როლის თამაში. ეს თქვენ იყავით ბოდიში თვალები რო ქონა დახუჭული ვერ დაგინახე ძალიან ეს. ველოდები. კი, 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 კი.